სახელმწიფოს მოვალეობა დაასაქმოს, სტუდენტების მოვალეობა მოითხოვოს, აღგვიდგინეთ summer job. ამ ლოზუნგით ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები საქართველოს მასშტაბით გამართულ სტუდენტურ აქციას უერთდებიან. სტუდენტების განცხადებით პროექტი მათთვის ერთგვარი შემოსავლის წყარო და დასაქმების საშუალება იყო, რისი უფლებაც მათ ახალმა ხელისუფლება მოუსწრო. გვინდა რომ გაგრძელდეს, იმიტომ რომ ბევრი სტუდენტი სწავლის გადასახადს იხდიდა ამ შემოსული თანხით, ბევრი ერთობოდა და სტუდენტისთვის იყო მართლაც საჭირო. მერე მეორე რომ ის არის რომ ყველა სტუდენტს უნდა მიეცეს იმის საშუალება რომ განვითარდეს. სწავლობდი ისტორიულზე და აქედან გამომდინარე ვიყავი არქეოლოგიურზე, აქედან გამომდინარე ერთი თვის განმავლობაში მივიღე პრაქტიკა და ასევე ანაზღაურება მივიღე ჩემი შრომით და ვითხოვთ ასევე რომ წელსაც იყოს ესეთი პროექტი summer job-ი ან რაიმე ანალოგიური პროექტი რომ შეიმუშაოს სტუდენტებმა თავისი შემოსავლი, თან მიიღოს პრაქტიკა და თან შეიტანოს რაღაც წვლილი მისი სწავლის თანხის გადახდაში. სტუდენტების მოთხოვნას უერთდება არასამთავრობო ორგანიზაცია ახალგაზრდული ინიციატივა მომავალი საქართველოსთვის, რომელიც სამინისტროს პროგრამულ ხარვეზებზე ერთობლივ მუშაობას თავაზობს. არაგონიურულია, როცა სტუდენტური დასაქმების ფინანსური ხარჯების გადამისამართება ხდება სხვადასხვა მიმართულებით სტუდენტური დასაქმების ხარჯზე. იმ შემთხვევაში თუ პროექტი აღდგება, ჩავერთვებით მისი ხარვეზების გამოსწორებაში და პროექტის მიმდინარეობას გაუწევთ აუცილებლად მონიტორინგს. 2012 წლის სტუდენტური დასაქმების პროგრამაში არსებული ხარვეზების გამოსწორება დღეს თბილისშიც მოითხოვეს. პირველი მოთხოვნა ეს არის, რომ ყურადღება მიაქციონ სტუდენტებს. მეორე მოთხოვნა ეს არის, რომ აღადგინონ ეს პროექტი, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ვიღებდით სამუშაო გამოცდილებასაც და იმ რაღაც ხელფასსაც. და მესამე მოთხოვნა ეს არის, რომ ეს რაღაც ხარვეზები იყო ამ პროექტზე, ეს ყველაფერი გამოსწორდეს. პროგრამაში არსებულ შენიშვნებზე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი საუბრობს. ირინა ურუშაძის განცხადებით, summer job-ი წლების განმავლობაში წინასაარჩევნო პერიოდს ემთხვეოდა და აგიტაციის იდეას ატარებდა. პრობლემას ხედავთ იმაში, რომ ესეთი ტიპის ღონისძიებები ძირითადად გამოყენებულია პოლიტიკური მიზნებისთვის. მაგალითად, წინა წლებში ძალიან ხშირად ემთხვეოდა წინასაარჩევნო პერიოდს, აგიტაციაში ერთვებოდნენ ჩართული პირები, სააგიტაციო მასალა ეკავათ ან ეცვათ, თავშოთ იგივე მაისურები, რომლების დამზადდა სიმბოლიკა იყო პარტიული ნიშნის. კლავაც თუ კი ეს ღონისძიებები ამ სახით გაგრძელდება და იქნება პირველ რიგში წინასაარჩევნო კამპანიას დაემთხვევა, შემდეგ გამოყენებული იქნება წინასაარჩევნო კამპანიის ნიშნებისთვის, აგიტაციისთვის, წაიყვანენ აგიტაციაზე ან ჩაატარებინებენ აგიტაციას, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა კვლავ ეწინააღმდეგება. საქართველოს განათლების მინისტრი ანდროისათვის ქვეყანაში არ იმყოფება. პრესსამსახურის განცხადებით, მინისტრი სტუდენტების მოთხოვნას კიდევ ერთხელ დაუბრუნდება.